შემოდგომაზე თბილისში ავსტრიის და ბელორუსის რესპუბლიკების საელჩოები გაიხსნება. ორივე ქვეყნის საელჩოები საქართველოში პირველად ფუნქციონირებს. საგარეო საქმეთა მინისტრმა საქართველოში ავსტრიის, ბელორუსის და ლატვიის ახლად დანიშნულ ელჩებს უმასპინძლა. მათ მინისტრ წმუნებათა სიგელების ასლები გადასცეს. ავსტრიის რესპუბლიკის ელჩად არად ბენკო დაინიშნა, მანამდე ის ლატვიაში მსახურობდა. ბელორუსის რესპუბლიკის დიპლომატიურ წარმომადგენლობას საქართველოში მიხეილ მიატლიკოვი ხელმძღვანელებს, ლატვიის რესპუბლიკის ელჩად კი იანს სლამეცი დაინიშნა. Პირველად არის რეზიდენციით საქართველოში ელჩები ბელარუსიდან და ავსტრიიდან და შემოდგომაზე იგეგმება ამ ორი ქვეყნის საელჩოს გახსნა საქართველოში, რაც ხელშეუწყობს დამატებით როგორც ჩვენი პოლიტიკური ურთიერთობების კიდევ უფრო გააქტიურებას, მაღალი დონის ვიზიტების შენარჩუნებას, ასევე ეკონომიკური კავშირების გაღმავებას.